კომუნიკაციის დონეზე, საკანონმდებლო დონეზე ბევრი რაღაც კეთდება, ეს ინფორმაცია, ეს მიღწევები უნდა იყოს ჩამოტანილი საზოგადოების ყველა დონეზე. და პირველ რიგში სოფელად მცხოვრები ქალებისთვის უნდა იყოს ეს სასარგებლო. თემის მობილიზაცია იძლევა ამის საშუალებას და ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის მხარდაჭერით, ხელშეწყობით და არაჩვეულებრივი ნამუშევრით, რომელიც CSRGG CSRGG ჩვენია. ეხლა ქართულად ჩვენი აბილი რა ცოტა ძველა ეს ძველია. ჩაერთო ჩვენ პროგრამაში, რომლებმაც ძალიან დიდი სამუშაო გაწიეს და ყოველი თქვენთაგანი იპოვეს, ჩაქრდეს ამ პროგრამაში და დღეს მე სიამაყით ვარ აქ როგორც თქვენი ნამუშევრის შედეგებით, ისე CSRDG-ს არაჩვეულებრივი ნამუშევრით და მინდა მოგილოცოთ ეს შესაძლებლობა რამდენიმე დღის წინ იყო ქალთა დიდების დღე და ორ წუთში იქნება ქალთა საერთაშორისო დღე. გილოცავთ და აი ამ გენდერული კვირეულის ფარგლებში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება არის დღევანდელი ღონისძიება, როდესაც ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ აი ესეთ აქტიურ ქალბატონებს მოგილოცოთ ეს დღე. დიდი მადლობა. მე მეტ დროს არ წაგართმევ, თუმცა დღევანდელი।